ფოთის თეატრის დასი მინსკში სრული შემადგენლობით გაიმგზავრა. საერთაშორისო ფესტივალზე ფოთელები პოლონელი დარიუშ იეჟერსკის რეჟისორობით დადგმულ სპექტაკლს ჩემს ბაღში ომია და შექსპირის ჰამლეტს წარადგენენ, რომლის რეჟისორი დავით მღებრიშვილია. ორი სპექტაკლი წარადგენთ საერთაშორისო ფესტივალზე, სპეციალური მიწვევით მივდივართ ბელორუსიაში, კერძოდ ქალაქ მინსკში. აი განწყობა ხედავთ რომ სასიამოვნოა, რასაც მთელი დასი მიდის, თავისებური განწყობაა. სიხარულია თავისთავად და მინდა უსურვოთ ჩემს კოლექტივს წარმატებით წასვლა და წარმატებით ჩამოგზანება უკან. მართლა გვიხარია, იმიტომ რომ ორი სპექტაკლით უნდა წავრიგეთ მაყურებლის წინაშე, თან ჩვენ ვართ საპატიო სტუმრებად მიწვეული, იმიტომ რომ სახელმწიფო თეატრიდან ვართ და რა ვიცი, იმედია როგორც ჩარშან, ისე არ შევარცხვენ წელსაც. ჩვენს ქართულ გულშემატკივრებს და იქაურ მაყურებლებს, სხვადასხვა მან ქართველი მაყურებლების გვეყოლება, იმიტომ რომ ცხოვრობენ უხვად ქართველები. ფოთის თეატრის მსახიობები ქალაქში 29 სექტემბერს დაბრუნდებიან.